9:00 საათზე ნათიალაზე შულთან ერთად საღამოშუბობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ვის რაიდა საიდუმლო რა არის? არანაირი საიდუმლო გაწევა. არანაირი საიდუმლო აქ არა. გიმზანდებით თქო. გაიხარდა სამხედრო ნაწილი ზუგე? სამხედრო ნაწილია ესა? სამეგრელოში სქურის ტყეში გაშლილი კარვები ვინ არიან? სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული ადამიანები, რომლებიც ამ კარვებში უკვე ორი თვეა ცხოვრობენ. ჩვენ არ შეგვიძლია აქ რო წარგიდგინოთ ეს საბუთები, წარგიდგენენ იქ სადაც საჭიროა. სად მივიდეთ მაგ საბუთებს? სად? სადაც სასხა საჭირო არის. პირველი კომენტარები ჟურნალისტებთან. ახალგაზრდები, რომლებიც სოფელ ლაფანყურში ყოფილი მძევლების სტატუსით დაბრუნდნენ. ნუ ლაფეს რო შემეკითხები, თარაფეზე საუბარი არის. როგორმა ხალხმა თქვენი განყოფა? ეთხარი თარაფეზე არის, მაფეზე საუბარი. პარტიული ათეულები და ქართული ოცნების ორას კაციანი სია კახიკალაძიდან ვახტან ხმალაძემდე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების რეგისტრაციისთვის ერთი დღე რჩება. რატომ კახი პირველ ნომრად? ამას გვერდი დაწვა. ჯერე პირველი და მთავარი არის ის, რომ აბსოლუტურად დამსახურებული პიროვნებაა და საინტერესოა. ასობა ვაშკაცობა, ზნეობა, მორალი, რომელიც ჩვენ ხელისუფლება საერთოდ არ გააჩნია. ეს არის ის, რასაც მე პოლიტიკაზე მაღლა ვაყენებ. საარჩევნო ბლოკის ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების ორას კაციანი პარტიული სია ცნობილია. პირველი ათეული დღეს კოალიციის ლიდერმა თავად წარადგინა. კვოტები ასე გადანაწილდა. 50% პარტია ქართულ ოცნებას, დანარჩენი კი კოალიციაში შემავალ სხვა სუბიექტებს. ოცნების ლოკომოტივი კახიკალაძე იქნება. ნახეთ ოცნების სიის გამსვლელი კანდიდატები და ამავე სიის უსტი რგოლი. ყველაზე თავმდაბალი კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე აღმოჩნდა, რომელმაც თავად აირჩია ბოლო მეორასე ნომერი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა საზოგადოებას 200 კაციანი პარტიული სია წარუდგინა. ივანიშვილი საზოგადოების მთავარ დაკვეთად სუფთა წარსულის მქონე ახალსახეებს მიიჩნევს და ამ მრჩეულ სიის პირველ ნომრად კახიკალაძეს თავაზობს. კოალიციის პარტიული სიის პირველი ათეული კი ასეთია: კახიკალაძე, მანანა კობახიძე, ირაკლი ალასანია, დავით უსუფაშვილი, გოგი თოფაძე, გუბას სანიკიძე, სვია ძიძიგური, ვანო კიღურაძე, დავით საგანელიძე, ირაკლი ღარიბაშვილი. კოალიციის ლიდერმა იმ მიზეზებზე ისაუბრა, რის გამოც პარტიული სიის პირველ ნომრად ყოფილი ფეხბურთელი დასახელდა. ბიძინა ივანიშვილი კალაძის მთავარდამსახურებად მის სუფთა წარსულს მიიჩნევს და აცხადებს, რომ პოლიტიკაში გამოუცდილობის მიუხედავად ნაკრების ყოფილი კაპიტანი სიის სათავეში ყოფნას იმსახურებს. რატომ კახი პირველ ნომრად? ამას ბევრი დაკვირვა აქვს. ჯერე პირველი და მთავარი არის ის, რომ აბსოლუტურად დამსახურებული პიროვნებაა და საინტერესოა. თუ რამე შეიძლება ადამიანზე კარგი თქვა, კახი ყველაფერს იმსახურებს თავისი წარსულით, თუმცა საკმაოდ ახალგაზრდა გახლავთ ასეთ საქმისთვის. თავად კახიკალაძეს იმედი აქვს, რომ გამოუცდილობას პატიოსანი თამაშის წესების დაცვით დასლებს და პოლიტიკაში იმ ღირებულებებს გადმოიტანს, რომელიც საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის მნიშვნელოვანია. ზნეობა, მორალი, რომელიც ჩვენ ხელისუფლება საერთოდ არ გააჩნია, ეს არის ის, რასაც მე პოლიტიკაზე მაღლა ვაყენებ. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ამას ვიმეორებ და ხაზს უსვამ ჩემი პირველი ნაბიჯებია პოლიტიკაში. პარტიული სიის მეცხრე ნომერი პარლამენტის ორი მოწვევის დეპუტატი დავით საგანელიძე მიიჩნევს, რომ საკუთარი გამოცდილება მომავალი მოწვევის პარლამენტში გამოადგება. ყოფილი დიპლომატი მაია ფანჯიკიძე კი ბეთს ამჯერად საკანონმდებლო ორგანოში ცდის. 16 წელი, რომელიც მე სახელმწიფო სამსახურში გავატარე, ფიქრობ, კარგი გამოცდილება იმისთვის, რომ ხა საკანონმდებლო ორგანოში ვიმუშაო. ეს ჩემთვის არის დიდი დაფასებაც, დიდი პატივიც და ალბათ გარკვეული შეფასება იმ მოგზაურობის სამუშაოსი, რასაც მე როგორც შტაბის ხელმძღვანელი ვაკეთებდი ბოლო ორი თვის განმავლობაში. კოალიციის ლიდერმა განცხადება ქართული დასის ლიდერთან დაკავშირებითაც გააკეთა და აღნიშნა, რომ შეთავაზების მიუხედავად ჯონდი ბაღათურია სხვა ცდუნებას აღყვადა პარტიულ სიაში ვერ მოხვდა. ივანიშვილის განცხადებას ქართული დასი დღესვე გამოეხმაურა. მე რო ცნობაზე ადვილად ამკოლე ვიყო, დღეს მე რა თქმა უნდა ამ სიის ათეულში იქნებოდი და ასევე დავთანხმდებოდი იმ სხვა შემოთავაზებასაც, რომელიც ნამდვილად იყო. ვიმეორებ ერთნიშნულოვნად ჩვენ გვაქვს სურვილი, ჭიდრო თანამშრომლობდეთ კოალიცია ქართულ ოცნებასთან. კოალიციამ პარტიული და მაჟორიტარული კანდიდატების სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე წარადგინა. პარტიებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების შეტანის ვადა ხვალ 1 ოქტომბერს საღამოს 6 საათზე ეწურება. დღეს მთელი დღის განმავლობაში არჩევნებში მონაწილე პოლიტიკურ სუბიექტებს პარტიული და მაჟორიტარული სიები მიჰქონდათ. ქართული ოცნება, ახალი მემარჯვენეები, ქართული დასი. ეს იმ პარტიების არასრული ჩამონათვალია, რომელმაც სიები უკვე წარადგინეს. დღესვე მაჟორიტარობის კანდიდატები კომისიაში ნარკოლოგიური შემოწმების ცნობებით მივიდნენ. ეს არის ორას კაციანის სია.
რომელშიც არის როგორც პროპორციული, ისე 69 მაჟორიტარი და აქ არის 4 მაჟორიტარი, რომელიც სიაში არის. დღის ბოლოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ქართული ოცნების პარტიული და მაჟორიტარების სია ნოტარ ხატურმა მიიტანა. სიაში 200 პარტიული და 73 მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია. დღეს დირიდან კომისიას თავიანთი წარმომადგენლები ახალმა მემარჯვენეებმაც წარუდგინეს. განსხვავებით სხვა პოლიტიკური ორგანიზაციებისაგან, ნაკლები აქცენტი გვაქვს გაკეთებული მომღერლებზე, მსახიობებზე, სპორტსმენებზე და ასე შემდეგ. არა იმიტომ, რომ ეს არის ცუდი, არამედ იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი არჩევანი. 73 კანდიდატი იბრძოლებს მანდატისათვის ქართული დასიდან. მათი პირველი ნომერი ჯონდი ბაღათურია, ხოლო მეორე პოლიტიკური გაერთიანება განახლებული საქართველოსათვის თავმჯდომარე ნანა გულუა იქნება. სიის მეორე ნომრად სპეციალურად დაასახელეს ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი მოძრაობამ სამართლიანი საქართველოსთვის. ჩვენ გავითვალისწინეთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების მდგომარეობა და ამიტომ ჩავსვით აზერბაიჯანული მოსახლეობის წარმომადგენელი სიის მეორე ნომრად. რაც შეეხება პარტიის თავმჯდომარეს ბატონ სერგო ჯავახიძეს, იგი არის სიის მეშვიდე ნომერი. არც ერთ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში, სადაც დგას ძირითადი ოპოზიციური პარტიის ლიდერის კანდიდატურა, არ აყენებს კონკურენტ კანდიდატს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამ პარტიის ლიდერების გამარჯვებისათვის. სიების შეტანის პროცედურაზე დღეს განმავლობაში კომენტარი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაშიც გააკეთეს. ამ სიების წარდგენის ვადა იწურება ხვალ 1 სექტემბერს საღამოს 6 საათზე. წარმოდგენილ კანდიდატებს, რომელთაც აქვთ თანამდებობრივი შეუთავსებლობა, მათ ასე ვთქვათ, წარდგენიდან მომდევნო დღეს უნდა დატოვონ დაკავებული თანამდებობა. 11 სექტემბრის შემდეგ საზღვარგარეთ უბნები დაიწყებენ უკვე ფუნქციონირებას. გარდა აღნიშნული პარტიებისა, ცესკოში სიები დღეს პარტია თავისუფალი საქართველოს ზვიად გამსახურდიას გზამ. მომავალმა საქართველომ მერაბ კოსტავას საზოგადოებამ და ჩვენმა ქვეყანამ წარადგინეს. საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება თუ წინასწარ თავის დაზღვა, ვინ როგორ გაიგო ქართული ოცნების ის 6 მოთხოვნა, რომლებთაც კოალიცია დიპლომატებსა და სადამკვირვებლო მისიებს მიმართავს. პარტიები, რომლებსაც ივანიშვილი ხელისუფლების სატელიტებად მიიჩნევს, მოთხოვნების უპერსპექტიობაზე საუბრობენ. მართველი გუნდი კი კოალიციის ლიდერს დესტაბილიზაციის შექმნის მცდელობაში ადანაშაულებს. 6 პუნქტიანი დოკუმენტის გამოქვეყნებიდან მეორე დღესვე ხელისუფლების პასუხი ცნობილია. ნაციონალური მოძრაობა ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნებს არიღებს. მეტოქის საპასუხოდ ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს სპეციალური პრესკონფერენცია გამართა. პარტიის პრესპიკერმა ბიძინა ივანიშვილის 6 პუნქტიან მოთხოვნას უსაფუძვლო უწოდა და ქართულ ოცნებას არჩევნების შედეგების აღიარებისკენ მოუწოდა. უსაფუძვლო მოთხოვნების დაყენება გვაფიქრებინებს, რომ ქართული ოცნების მიზანია არა თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში მონაწილეობა, არამედ არჩევნების შემდგომი არეულობის გამოწვევა. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას განუხრელად დაიცვას საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნები. ივანიშვილის კოალიციის დოკუმენტს ნაწილობრივი ზიარებენ სხვა პარტიები. მათი ნაწილისთვის ქართულმა ოცნებამ დააგვიანა. ნაწილისთვის კოალიციის ლიდერი ულტიმატუმის ენით საუბრობს. ნაწილს კი დამატებითი კითხვები აქვს. ნებისმიერი ნაბიჯი, რომელმაც შეიძლება გამოუვალ მდგომარეობას ჩააყენოს რომელიმე ოპოზიციური დაჯგუფება და უბიძგოს რადიკალური სულებისაკენ, მე მგონია, რომ არის შეცდომა. ამას არ უნდა ქონოდა და არ უნდა ქონდეს ულტიმატუმის ხასიათი, არა იმიტომ, რომ ეს ხელისუფლება არ იმსახურებს ამას, არამედ იმიტომ, რომ ამით საკუთარ თავს ძევლად აქცევ ამ მოთხოვნებისა და მეორე იძულებული ხარ, რომ დაიწყოს სხვა ტიპის მოქმედება. იქ რაზეც არის საუბარი? აქ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას სხვა პირობები ჭირდება. ჩვენ უნდა მოგვეთხოვა აუცილებლად საარჩევნო კომისიებში პარიტეტის საფუძველზე, ანუ თვითო სუბიექტ, თვითო წევრი ყოლოდა. ჩვენ უნდა მოგვეთხოვა, რომ ეს რა ქვია, ტელევიზიები თანაბრად ყოფილიყო გადანაწილებული და არ ყოფილიყო სახელისუფლო კონტროლ ქვეშ. პასუხების საპასუხოდ მოთხოვნები ბიძინა ივანიშვილმა დღეს კიდევ ერთხელ დააზუსტა. ვარწმუნებ საქართველოს მოსახლეობას იმაში, რომ ერთი პოზიცია გვექნება კოალიციას და საერთაშორისო თანამეგობრობას და ეუთოს დამკვირებლებს. ხელისუფლებას აქვს არჩევანი, ქალბატონში ორას მეთაურობით აქვს არჩევანი, რომ მათ ან დაექვემდებარონ და გაიზიარონ და შესაბამისად შეიძლება რომ ჩავატაროთ არჩევნები, რომლებსაც ლეგიტიმაცია შეიძლება მიეცეს, ან არა და იმის შემდგომ მათ ძალიან ძიმედღე ელის საქართველოს დაიძებავს და საქართველოს მოსახლეობას, მაგრამ ყველაფერი მაინც შევილის შვიდობიანად.
სახელმწიფო აუდიტის მიერ გამოტანილი ჯარიმის ყადაღისა და სანქციის მოხსნა, ქართული ოცნების შემოსავლებიდან და ხარჯებიდან იმ თანხის ამორიცხვა, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პარტიებთან დადასტურებული არ არის. არჩევნებში ქართველი ემიგრანტების მონაწილეობისთვის ყველა პირობის შექმნა. უწყება შორის კომისიაში კოალიციის წარმომადგენლის შეყვანა და პოლიტიკური დევნის ფაქტების გამოძიება. სატელიტური ანტენების გასავრცელებლად დაბრკოლებების მოხსნა. სამოქალაქო სექტორის მიერ შეთავაზებული ქცევის კოდექსის დაცვა. ასეთია 6 მოთხოვნა, რომლებითაც ქართული ოცნება საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს. მოთხოვნების დაკმაყოფილების შემთხვევაში კოალიცია მზად არის არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას ხელი მოაწეროს. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნების ლეგიტიმაციას ეჭქვეშ აყენებს, პასუხისმგებლობას კი ხელისუფლებას აკისრებს. კოალიცია ქართულმა ოცნებამ დღეს 70 გვერდიანი წინასაარჩევნო პროგრამაც გამოაქვეყნა. დოკუმენტში ქვეყნის პოლიტიკური, სამართლებრივი, სოციალურ-ეკონომიკური, კულტურული და საგანმანათლებლო მიმართულების თანამედროვე მოწყობის კონცეფცია და სამოქმედო გეგმა დეტალურადაა გაწერილი. ქართული ოცნება საზოგადოებას მოქალაქეთა კონსტიტუციური უფლებების ხელშეუხებლობას, პარტიული ინტერესებისაგან თავისუფალი სახელმწიფო ინსტიტუტების დამკვიდრებას, უმუშევრობისა და სიღარიბის დაძლევას, თავისუფალი ეკონომიკური ბაზრის პრინციპების დაცვას და ხარისხიანი და ხელმისაწვდომი ჯანდაცვის და განათლების სისტემების დანერგვას პირდება. საზოგადოებრივ გაერთიანებებში საპროგრამო დოკუმენტის განხილვას კოალიციის წევრები უახლოესი დღეებიდან დაიწყებენ. არც ერთი დეკლარირებული პრინციპი არ დაირღვევა უარესობის მხრივ. შეიძლება უფრო გაუმჯობესდეს, უფრო დემოკრატიული იყოს, უფრო თავისუფალი იყოს, უფრო წარმატებული იყოს, მაგრამ არც ერთი პრინციპი, არც ერთი დაპირება, არც ერთი მექანიზმი, რომელზეც კოალიცია დღეს საუბრობს, წინასაარჩევნო საუბრობს, არ იქნება დარღვეული. ამის გარანტია კოალიციის ლიდერი, მის მიერ მოპოვებული ნდობა და სიყვარული საზოგადოებაში, და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება გავფლანგოთ ის კაპიტალი, რომელიც დღეს გვაქვს. ეს არის ნდობა, ეს არის სიყვარული და ეს არის მოლოდინი საზოგადოების. საქართველო ვეღარ გადაიტანს კიდევ ერთ ხვილს. დღეს სხვა მთავარი ამბები, კიდევ ერთი გასაიდუმლოებული ადგილი საქართველოში. ლებარდეს შემდეგ მეცხრე არხმა უცნაური ბანაკი სამეგრელოში, კურორტ ქურის მთებში გადაიღო. რას აკეთებს დღეში სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირები? უკვე ორი თვია და არიან თუ არა ეს ის ადამიანები, რომელზე ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ირაკლი ალასანია საუბრობდა. ეჭვებს ისიც აძლიერებს, რომ კურორტ ქურის მთებში გაშლილ ბანაკს მუდმივად დარაჯობს პოლიციის მანქანა. სოფელს ქურის ტყიდან რამდენიმე კილომეტრში გაშლილ კარვებში სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული ადამიანები ცხოვრობენ. მათთან ერთად მუდმივად დგას პოლიციის მანქანა. კარავში მცხოვრები ადამიანები ამბობენ, რომ პოლიციელები არიან, თუმცა იქ ყოფნის მიზანს არ ამხელენ. ჟურნალისტებმა დღეს ტყეში მცხოვრებ ადამიანებს დაიცავი საქართველოს ერთ-ერთ წევრთან ერთად მიაკითხეს. კახა მიქაია ამტკიცებს, რომ ეს ადამიანები სხურის ტყეში ორი თვია ცხოვრობენ და ისინი არაფორმალური დაჯგუფების წევრები არიან. ამ დაჯგუფების არსებობის შესახებ კი მან ორი დღის წინ შეიტყო. მე მაქვს ინფორმაცია სკურელებისაგან, წალენჯიხელებისაგან, რომ ეს ბანაკი თითქმის ორი თვია აქ ფოტაციის გარეშე ეს ადამიანები იმყოფებიან აქ. მოსახლეობა არის შეწუხებული. მე უბრალოდ სვამკითხვას, რატომ იქცა ეს ბანაკები და ეს ადამიანები ფსიქოლოგიური ზემოქმედების იარაღად და რატომ არ ამბობს ან შინაგან საქმეთა სამინისტრო, ან თავდაცვის სამინისტრო რა ხდება? დაიცავი საქართველოს წევრები ფიქრობენ, რომ კარვებში მცხოვრები ადამიანები ზურდიჩ კერძო სახლებში მყოფი დაჯგუფების წევრები არიან, რომლებიც არაფორმალურ დაჯგუფებებზე ირაკლი ალასანიას მიერ გაკეთებული განცხადების შემდეგ სამეგრელო სხვადასხვა ტერიტორიაზე გადაიყვანეს. ну а შემდეგ რაც ახამ გააჟღერა ის ინფორმაცია რაფორმალურ დაბლებებზე, რომ დაჯგუფებებზე, რომლებიც ზოგდიჩი სახლებში იყვნენ განსაცვლებლები, ამ გააჟღერების შემდეგ ესენი მეორე დღესვე დაშალეს და ქონდა ინფორმაცია, რომ ეს დაჯგუფებები სხვადასხვა სამეგრელოს სხვადასხვა რაიონის ტყეებში დაბანაკდნენ, ესე ვთქვათ, და ერთ-ერთი ასეთი ადგილი მოგვიდა ინფორმაცია, რომ სკურში წავედით ფარული კამერით გადასაღებად, ასე ვთქვათ, დასაზვერად რა ხდებოდა, იყო თუ არა ნამდვილად ინფორმაციის გადასამოწმებლად, იყო თუ არა ნამდვილად რაიმე ტიპის ფორმირება.
მე ვიყავ როგორც ტურისტი, ესე წარდგენილი და ფარული კამერა მქონდა თან და ამ ადამიანებმა რამდენჯერმე შევედი ამ ტერიტორიაზე, ძალიან მეგობრულად ესე ნორმალურად მიიღეს, ანუ არ შეუთვლიათ რომ მე ვარ ან ჟურნალისტი ან დაინტერესებული ვარ მათი აქ ყოფნით და მითხრეს რომ ისინი ძალიან ტურისტები. რამდენიმე კვირის წინ ლებარდეს დღეში მეცხრე არხი ჟურნალისტებმა კიდევ ერთი ადგილი გადაიღეს მარტვილის მუნიციპალიტეტში კურორტი ლებარდე, სადაც რამდენიმე თვეა ბლოკპოსტია გახსნილი და ტერიტორიაზე არავის უშვებენ. არ შეიძლება რა. პრობლემები. თქვენ შეეხნება და თქვენ შეეხნება და მესამე დღე ლოპოტის ხეობაში მიმდინარე სპეცოპერაციიდან რამდენიმე წუთის წინ ხეობა სამხედროების ნაწილმა მაღალი გამავლობის ორი ავტომანქანით დატოვა. არის ინფორმაციაც, რომ როტაცია ლაფანყურში აღარ იგეგმება. სოფელში ყოფილი მძევლების სტატუსით დაბრუნდა ხუთივე ახალგაზრდა, რომელიც ჯერ მთებში მყოფში არაღებულ პირებთან იყო, შემდეგ პოლიციაში. ისინი კამერებთან მხოლოდ იმას ამბობენ, რომ თავს კარგად გრძნობენ. სხვა დეტალებზე არც ახალგაზრდები, არც მათი ოჯახის წევრები ვიდეოკამერებთან არ საუბრობენ. ლევან გარაშვილი ორდღიანი გაუჩინარების შემდეგ ლაფანყურში ყოფილი მძევლის სტატუსი დაბრუნდა. დღე ჟურნალისტებთან არსაუბრობს სად და რა ვითარებაში გაატარა ეს პერიოდი თავის 4 მეგობართან ერთად. არაფერი არ მომხდარა. ერთია კარგად ვარ. თავისუფალი ვარ. მორჩა რა დანარჩენზე საუბარი არ მინდა. ანუ ქართულად საუბრობდნენ თუ არა ისინი? Ну, რაფერს ნუ შემეკითხებით, არაფერზე საუბარი არ მსურს. სპეცოპერაციის დეტალებზე ინფორმაციას არც ახალგაზრდების ოჯახის წევრები ფლობენ. ამბობენ მხოლოდ იმას, რომ ბიჭები შინ უვნებლები დაბრუნდნენ. არ მქონია შეხვედრა ნორმალურად, როგორც დედას რა, ესე დაიბანა დაწვა იმ ღამეს რა, საათიც აი გინდაიჯერებ, საათი არ მახსოვს რომ ეს საათი მოიყვეს. სუ გავითიშე, ხმარო გავიგე იმისა, სუმთლად გავითიშე. არაფერი არ ვიცი. ან გამტაცებელი როგორ ლაპარაკობდა, ან რა იყო, ან რომ შევეკითხო რაღაცას, ან ქართველი იყო, რამე უცხო შეხედულება ჰქონდა. გეფცები, არ მქონია შეხება და ერთი საუბრო და აქცენტით. ქართულად, ხო? კონტაქტულ დამოთ. აჰა. ისევ კარგად ექცეოდნენ, ხო ზოგადად? ყველა როგორც წესი ეფერება ნორმალურად. ზეთულარი იყო, თემას ადგილი არ ქონია. აჰა. ანუ უბრალოდ საზრუნამდე გამოყვევითო, როგორც ხო, მაგ პირობით წავყვანით. და მერე უკან დაბრუნდებითო. ხო, მაგათ. სპეცოპერაციიდან მესამე დღე სოფელ ლაფანყურში სიმშვიდი არც მძიმე ტექნიკის გადაადგილება შეინიშნება და არც როლის ხმა ისმის, თუმცა შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით სპეცოპერაცია გრძელდება. სოფელში სიწყნარია, გუშინდელმა ღავემაც შვიდა და წყნარა ჩაიარა, დღესაც ხედავთ რომ ჩვეულებრივ გრძელდება ცხოვრება. ტრანსპორტი მოძრაობს, ხალხი მიდის თავიანთ საქმეზე, უკამბრუნდება და მეტიც მე მინდა გითხრათ, რომ ამ მდგომარეობის გამო რაც შეიქმნა ჩვენს ხეობაში, კი არ გავიდა ხალხი სოფლიდან პირიქით, ვინ ცხოვრობდა ქალაქში, ვინ ცხოვრობდა მეზობელ რაიონებში, სულ ყველა დაბრუნდა სოფელში. სპეცოპერაცია ლაფანყურში 28 აგვისტოს დაიწყო. სპეცოპერაციის დროს შინაგან საქმე და სამინისტროს ორი და თავდაცვის სამინისტროს ერთი თანამშრომელი დაიღუპა. ფოტოცია არ იგეგმება, თუმცა ქართული შეარაღებული ქვედანაყოფები დაღესტნის საზღვართან ამდრომდე რჩებიან. სპეცოპერაციის დაწყების დღიდან ხელისუფლების ოფიციალური ვერსიები პერიოდულად იცვლებოდა. სწორედ ამას მოყვა ის ეჭვები და კითხვები, რომლებიც ამდრომდე პასუხგაუცემელია. რატომ გახდა ამ ადამიანების ლიკვიდაციის აუცილებლობა მაშინ, როდესაც თავად ხელისუფლების ინფორმაციით შეარაღებულ დაჯგუფებებს არანაირი მოთხოვნები არ ქონიათ? არსებობდა თუ არა სხვა გამოსავალი, რას ამბობენ ამ ოპერაციის შესახებ თადარიგის ოფიცრები? თანამშრომლებთან ერთად ასული ვიყავი ლოპოტას ხეობაში ხუთი დაკარგული ახალგაზრდის მოსაძებნად. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში ქართველი მესაზღვრე ყვება თუ როგორ აღმოჩნდა საქართველო-რუსეთის საზღვრის მონაკვეთზე შეიარაღებული ჯგუფის ტყვეობაში. გზაზე შეიარაღებული დაჯგუფების მიერ მოწყობილ ჩასაფრებაში მოუყვებით. მათ შემოარტყეს ჩვენს ავტომანქანას ალყა, რომლებიც იქნებოდნენ დაახლოებით 10. ძალით გადმოგვიყვანეს მანქანიდან. გვითხრეს რომ ჩვენ ვიყავით მძევლება დაყვანილი. რამდენიმე დღის წინ იგივე ვერსია შესთავაზა საზოგადოებას უშროების საბჭოს მდივანმაც. მოახდინეს ლოკალიზება ამ ჯგუფის, რომ ახალგაზრდების ნაცვლად თავად ყოფილიყო მძევლად, ხოლო შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავკარი ოფიცრები გააგზავნა ამ ჯგუფთან მოსალაპარაკებლად, რომლებმაც დაიკავეს თვითონ მძევლის ადგილი მესაზღვრეების ნაცვლად ამ უკვე ამჯერად. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავდაპირველად გაავრცელა ცნობა, რომ ლოპოტის ხეობაში აღმოაჩინეს შეიარაღებული ჯგუფი, რომელიც დევნის ოპერაციას დაიწყეს. მოგვიანებით სამინისტრომ გამოაქვეყნა განცხადება, სადაც აღნიშნული იყო, რომ მიმდინარეობდა ანტიტერორისტული ოპერაცია. ანტიტერორისტული არწერია ჩვენს განცხადებაში ახლა. შეიძლება მანამდე შეეშალათ და შემდეგ შეასწორეს, არ ვიცი. ეს ადამიანები არიან დივერსანტთა შეიარაღებული ჯგუფი.
ოფიციალურ ვერსიებში არსა და საუბარი შეიარაღებული ჯგუფის მოთხოვნებზე. არც ისაა ცნობილი თუ რის შესახებ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები და არც ის რითი იყო გამოწვეული ცეცხლის გახსნის აუცილებლობა. მე ასაკეთებდი ამ ამ ვერსიებისა და თავად სპეცოპერაციის შეფასებას აკეთებენ გენერალთა კლუბში. თადარიგის ოფიცრებს მიაჩნიათ, რომ აღნიშნული ოპერაცია ბევრ პასუხგაუცემელ კითხვას ბადებს. ვაკერტი პირველივე შეტაკებისას დაგვეყოფა სამი კაცი, მათ შორის ერთი ექიმი. დებილები გეგმავდნენ ამ ოპერაციას. სრულიად უვიცი ხალხი, რომელმაც სამხედრო საქმე კი არა, არანაირი საქმე არ იცის. გუშინდელ საინფორმაციო გადაცემებში აჩვენეს განადგურებული ტერორისტები, მაგრამ იქაც გაჩნდა კითხვის ნიშანი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, ნუ ერთ კვირაზე მეტი იყო ტყეში, ძალიან სუფთა არ გავდა ის ადამიანი იმას, ვინც ერთი კვირა და შეიძლება ერთ კვირაზე მეტი ტყეში ცხოვრობდა. ოპერაცია ლაპანკურში 28 აგვისტოს ღამეს დაიწყო. სპეცოპერაციის შედეგად ოფიციალური ინფორმაციით დაჯგუფების 11 წევრის ლიკვიდაცია მოხდა. 6 მათგანი კი ამ დრომდე ხეობაში რჩება. მათი ძებნის ოპერაცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს. დოკუმენტთან ასოცირებული ვებგვერდი კავკას ცენტრი საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით ლაფანყურში მომხდარი შეტაკების შესახებ საკუთარ ვერსიას არცელებს. კავკას ცენტრის ინფორმაციით დაღესტანის ვილაიეთის მეტაურობამ საქართველოსა და რუსეთისაგან მალულად დაღესტნიდან ოპერატიული ჯგუფის მხარდაჭერით მოხალისე ახალწოლების კონცენტრირება საზღვის ერთ-ერთ მონაკვეთზე მოახდინა. კავკას ცენტრის ვერსია თითქოს და თანხვედრაშია თბილისის მიერ გავრცელებულ ვერსიასთან, თუმცა ექსპერტების აზრით ეს ყველაფერი კიდევ უფრო მეტ კითხვის ნიშანს აჩენს. დოკუ უმაროვის ვებგვერდის ცნობით დაღესტნის ვილაიეთის ტერიტორიაზე რუსულ საოკუპაციო ძალებთან ბრძოლის მიზნით ახალწოლ მოჯაჰედთა ჯგუფი დისლოკაციის წერტილისკენ დაიძრა. ოპერაციის ბოლო ეტაპზე ჯგუფის მარშრუტის შესახებ ინფორმაცია მგაჟონა. კავკას ცენტრის წყაროები უარყოფენ ინფორმაციას საქართველოს მშვიდობიანი მოსახლეობიდან მძევლების აყვანის შესახებ. და სწორედ იმის გამო, რომ ახალწოლებმა საკუთარ მარშრუტზე შემთხვევით შემხვედრი ხუთი ქართველი გაათავისუფლეს, ინფორმაცია მგაჟონა, რასაც ტრაგიკული მოვლენები მოჰყვა. კავკას ცენტრი კიდევ ერთ დეტალზე ამახვილებს ყურადღებას. მოლაპარაკებების პროცესში, რომელიც 24 საათზე მეტხანს გაგრძელდა, ახალწოლმა მოჯაჰედებმა უარი განაცხადეს იარაღის დაყრაზე და საქართველოს ხელისუფლებას მარშრუტზე ბლოკირების მოხსნა და საქართველოს ტერიტორიის დაუპყრობლად დატოვება შესთავაზეს. მას შემდეგ, რაც მოლაპარაკებები ჩიხში შევიდა, შეტაკება დაიწყო. ექსპერტს კავკასიის საკითხებში მამუკაარეშიძის ოპერაციის დეტალებთან დაკავშირებით ბევრი კითხვა აქვს. რას ნიშნავს სიტყვა ნავაბრანც? ფიგრა ისი ახალი ახალგაზრდები იყვნენ, უპატრონოდ მიტოვებული წადადიოდნენ, არ იცოდნენ. როცა ჩვენ ვიცით, რომ შედეგი იყო საქართველოს ელიტურ ნაწილთან ბრძოლის ორი დაღუპული ქართველი მეომარი თან ელიტური ნაწილი იყო. კავკასიელ ხალხთა კონფედერაციის თავმჯდომარე ზალკასრალიშვილი მიიჩნევს, რომ სისხლის ზღვის აცილება შესაძლებელი იყო. რთული ვითარება, აღშფოთებულია მთელი ჩრდილო კავკასია. აღშფოთება გადაედო კავკასიურ დიასპორებსაც მსოფლიოს ყველა ქვეყანაში თითქმის. და ისინი ეთხოვენ ზუსტ განმარტებებს. პარლამენტის წევრი დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნუგზარ ციკლაური აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველა საჭირო ქმედება გაატარა. მე ვერ გეტყვით, რა мотиваცია შეიძლება იყოს ხლა ამ კავკას ცენტრის პუბლიკაციაში, როდესაც ისინი ახალწეულებზე აპელირებდნენ. ჩვენ რაც ვიცით, არის ის, რომ ეს იყო ძალიან კარგად შეიარაღებული ფორმირება და როგორც წესი, ასეთ ფორმირებებში შედიან ალბათ ახალწეულებიც, მაგრამ ალბათ იქნებიან ისეთი ადამიანებიც, რომელთაც აქვს დიდი გამოცდილება. ექსპერტებისთვის ამ დროისათვის ბევრი კითხვა რჩება პასუხგაუცემელი, მათ შორის შეიარაღებული ჯგუფის დივერსიის მიზანი. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. თვითმკვლელობები ქართულ ჯარში, გორის სამხედრო ნაწილში გარდაცვლილი ჯარისკაცის დედა ტრაგედიიდან თვენახევრის შემდეგ მისი შვილის თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავს. 18 წლის კობა მახარაშვილი სიცოცხლის ბოლო დღეებში ოჯახს სხვა ნაწილში გადაყვანას თხოვდა. ამასთან მისი მეგობარი იხსენებს, რომ კობა მახარაშვილმა დაღუპვამდე ერთი თვით ადრე მას მეხუთე ქვეით ბრიგადაში შეურაცხყოფისა და აუტანელი პირობების შესახებ მოუყვა. ეს გურჯანში უკვე მეორე შემთხვევა ბოლო ორი თვის განმავლობაში, როდესაც სამხედრო სამსახურში გაწეული ახალგაზრდა ოფიციალური ვერსიით სიცოცხლეს ჯარში თვითმკვლელობით ასრულებს, თუმცა ორივე შემთხვევაში ოჯახს თვითმკვლელობის ვერსიის არ სჯერა. გულია, აბა, მე როგორ შილო ნაწამები იყო სახე გაუბედურებული ჰქონდა. კობა მახარაშვილი შესაძლო მკვლობის შესახებ ბებიის შემდეგ ჯარისკაცის დედა ალაპარაკდა. 19 წლის სამხედრო 11 ივლისს გორის სამხედრო ნაწილში გარდაცვლილი იპოვეს. თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, რომ ახალგაზრდამ თავი მოიკლა. ჯარისკაცის დედა ამ ვერსიას გამორიცხავს. ჩემი შვილის მკვლელი უნდა დაისაჯოს.
უნდა მიეცეს იმას, ის ერთი დედის გამუბედურებული არ იქნება, ის ყველა ბავშვს ალბათ ესე უშრებოდა, ის ჩემი კუბა არ იქნება მარტო მაგის მსხვერპლი, სხვებსაც ესე უშრებოდა. რაზე მოკლეი, რათა რა დააშავა, ამას მე ვიძიებ. ეჭვი თვითმელობის ვერსიაზე პირულად კობა მახარაშვილის ბებიამ გამოთქვა. სხეულზე აღმოჩენილი ძალადობის კვალმა ჭირისუფალ საფუძველი მისცა, ეთქვა რომ შვილიშვილი მოუკლეს. ჩვიცაძე ბავშვი გველაპარაკა, იმარო თავი როგორ მაიკლა, 8 საათი კიდე დარეკეს რომ კობა აღარ არის. კახეთის საინფორმაციო ცენტრისთვის მიცემულ ინტერვიუში კობა მახარაშვილის მეგობარი მასთან ერთ-ერთ ბოლო საუბარს იხსენებს. მითხრა რომ გორის სამხედრო ნაწილში მეთაურები ჯარისკაცებს ამცირებდნენ. შეურაც მყოფელი დავალებები შესრულებას მოითხოვდნენ და წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში სცემდნენ. აბაზანაში შესვლის უფლებას არ აძლევდნენ. უარესებიც თქვა. ისიც მითხრა რომ აღნიშნული სამხედრო ნაწილიდან რაც შეიძლება მალე სხვა ნაწილში გადასვლა უნდოდა, მაგრამ ვეღარ მოასწრო. მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით აღსრულია სისხლის სამართლის საქმე და გამოძიებას აწარმოებს სამხედრო პოლიცია. გამოძიების დეტალები საზოგადოებისთვის ცნობილი გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება. თავდაცვის სამინისტროში შემთხვევიდან ცოტა ხანში გაკეთებული განცხადების გარდა დამატებით კომენტარს არ აკეთებენ. უცნობია დასრულდა თუ არა ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმე. ასევე გაურკვეველია ექსპერტიზის შედეგი. ეგ არის მოკლული და დაადგინონ. გაარკვიონ სასწრაფო ჩემი შვილი ვინ მოკლა. კობა მახარაშვილის სიკვდილი გურჯაანის რაიონში ჯარისკაცის გარდაცვალების ერთადერთი შემთხვევა არ არის. მახარაშვილის მსგავსად 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილიც თავის არეში მოხვედრილი ტყვიით დაიღუპა. მაშინაც ერთ-ერთ ვერსიად თვითმკვლელობა დასახელდა. არც გაბიტაშვილებს ჯერათ, რომ მათმა შვილმა თავი მოიკლა. კობა მახარაშვილსაც და ჯაბა გაბიტაშვილსაც სამხედრო სავალდებულო სამსახურის მოხდამდე ორი თვე ჰქონდა დარჩენილი. იყიდება თუ არა ბორჯომი. რუსულ მედიაში ვრცელდება ცნობა, რომ ბორის ბერეზოვსკის ფლობელობაში არსებული კომპანია, რომელიც ბორჯომის აქციების 87% ფლობს, მის გაყიდვაზე აწარმოებს მოლაპარაკეებს. გარიგების თანხა შესაძლოა $900 მილიარდი იყოს. გავრცელებული ცნობით ბორჯომის აქტივები ძირითადად რუსული ფონდები არიან დაინტერესებული, მათ შორის რუსეთის ინვესტიციების ფონდი, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია და რომლის სამეთვალყურეო საბჭოში პუტინის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ყოფილი თავდაცვის მინისტრი სერგეი ივანოვი შედის. კომპანია, რომელიც შესაძლოა რუსეთის სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდეს, ქართული უნიკალური მინერალური წყლის ჩამოსმის ექსკლუზიურ ლიცენზიას ფლობს. IDS ბორჯომის 100%-იანი წილის გაყიდვის გეგმების შესახებ კომერსანტი წერს, რომლის მიხედვითაც ქართულ-უკრაინული ჰოლდინგი IDS ბორჯომი მოლაპარაკებებს რამდენიმე რუსულ და დასავლურ ფონდსთან აწარმოებს. გარიგების სავარაუდო თანხა $400-500 მილიონია. ჰოლდინგ IDS ბორჯომის ერთ-ერთი დამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე აცხადებს, რომ ინვესტორების როტაცია ჩვეულებრივი პროცესია და 5-7 წლამდე ვადით ხორციელდება. ამბობს, რომ ქართულ მხარეს ახალი ინვესტორების შესახებ ინფორმაცია არ აქვს, თუმცა არ გამორიცხავს მოლაპარაკებებს ჰოლდინგი ან საინვესტიციო ფონდი აწარმოებს. ეს არის ჩამოთვლილი რამდენიმე პოტენციური ინვესტორი. მე დეტალებს ვერ გეტყვით. არანაირი მოლაპარაკებები ჩვენს გულისხმობ ქართულ და ქართულ აქციონერებს და ამ ინვესტორებს შორის არ მიმდინარეობს. თქვენ თუ გულისხმობთ ეთნიკურად რუსი ინვესტორის ინვესტორს, შესაძლებელი ასეთი ადამიანები არსებობენ. კომერსანტის ინფორმაციით პოტენციურ ინვესტორებს შორისაა რუსეთის პირდაპირი ინვესტიციების ფონდი, რომლის სამეთვალყურეო საბჭოში კრემლის მაღალ ჩინოსნები, რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი სერგეი ივანოვი, ეკონომიკის ექსმინისტრი და პუტინის მრჩეველი ელვირა ნაბიულინა და რუსეთის ცენტრალური ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ალექსი ულუკაევი არიან. IDS ბორჯომის 100%-იანი წილით დაინტერესებულია კიდევ ორი რუსული კომპანია, მათგან ერთ-ერთი მოსკოვის ყოფილი მერის იური ლუჟკოვის პარტნიორს ვლადიმერ ევტუშენკოს ეკუთვნის. ექსპერტ ლადო პაპავას შეფასებით, რუსეთის საქართველოს ეკონომიკური ოკუპაციით არის დაინტერესებული, რაც მისივე თქმით ვარდების რევოლუციამდე რაოესის შემოსვლით დაიწყო და დღემდე გრძელდება. რუსეთს არც არადოს არ დაუმალია, რომ მას აქვს ინტერესი აკონტროლებდეს ყოფილი მოკავშირე რესპუბლიკების ეკონომიკას, სწორედ მოახდინოს ეკონომიკური ოკუპაცია და სამწუხაროა, რომ საქართველოს მთავრობა პრაქტიკულად რუსეთის ამ სქემას ყველანაირად ხელს უწყობს და ყველანაირად მიესალმება რუსული კაპიტალის შემოსვლას. გასაკვირი არ არის, თუ ქართული კერძო ქართული კომპანია გადავა რუსების ხელში და მათ შორის რუსეთის სახელმწიფოს ხელში. რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის დავალებით რუსმა ექსპერტებმა საქართველოში ბიზნესის გაფართოების შესაძლებლობის შესწავლა ორი კვირის წინ დაიწყეს.
Boris Berezovskim დღეს Roman Abramovich-ის წინააღმდეგ სასამართლო წააგო ხანძლივი სამართლებრივი დავა რუს ოლიგარქებს შორის დასრულებულია. ლონდონის კომერციული არბიტრაჟის მოსამართლე ბერეზოვსკის არასანდოს უწოდებს და განაჩენი აბრამოვიჩის სასარგებლოდ გამოაქვს. ბერეზოვსკი ამტკიცებდა, რომ აბრამოვიჩმა კომპანია სიბნევჩი წილი $1,300,000 ჩანტაჟის გზით გააყიდინა და შემდეგ აქციები გასტრომს $13,000,000 მიყიდა. ბერეზოვსკი კომპენსაციის სახით $6,000,000 ითხოვდა. აბრამოვიჩი ბრალდებას უსაფუძვლოდ მიიჩნევდა და ბერეზოვსკი სიცრუეში სდებდა ბრალს. Ხვალიდან საქართველოს რუსეთის აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის სასაზღვრო მონაკვეთზე განთავსებულ საბაჟო გამშვებ ტერმინალებზე შვეიცარიული მხარე ტვირთბრუნვის მონიტორინგს შეუდგება. ცნობილია კომპანიაც, რომელიც ფსოუს, ზარამაგისა და ლარსის საბაჟო პუნქტებზე ადმინისტრირებისა და სასაქოლო ბრუნვას აღრიცხავს. კომპანიის ჟენევაში მდებარე სათაობში ჯერჯერობით თავს იკავებენ იმ მექანიზმის დაკონკრეტებისაგან, რომლის თანახმადაც საზღვარზე შემომავალი ტვირთების შესახებ ოფიციალური თბილისის ინფორმირება უნდა მოხდეს. Რუსეთ საქართველოს საზღვრის აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მონაკვეთებზე ტვირთბრუნვას შვეიცარიული კერძო კომპანია SGS-ი გააკონტროლებს. 1878 წელს დაარსებული კომპანიის სათავო ოფისი ჟენევაში მდებარეობს და მსოფლიოს მასშტაბით 1000-ზე მეტი ფილიალი აქვს. მეცხრე არხი შეეცა და გაერკვია, თუ რა მექანიზმებით მოხდება ქართული მხარის ინფორმირება, თუმცა კომპანიაში კომენტარისგან თავი შეიკავეს. We would like to get a small comment. შესაძლებელია თუ არა თქვენი კომპანიისგან სატელეფონო კომენტარი ჩავწეროთ? არ არის შესაძლებელი, ოფიციალურად გვაქვს მითითება, რომ ამ საკითხზე კომენტარი არ გავაკეთოთ. საბაჟო გამშვები პუნქტების გაკონტროლების შესახებ შეთანხმებას რუსეთმა და საქართველომ 2011 წელს შვეიცარიის შუამავლობით მიაღწიეს. მონიტორინგი სასაქონლო ბრუნვის ელექტრონულ მონაცემთა გაცვლას გულისხმობს. ფსოუს, როკისა და ლარსის საბაჟო ტერმინალებზე ტვირთბრუნვის მონიტორინგის დაწყებას დროულს უწოდებს პოლიტოლოგი სოსოცის კარიშვილი, თუმცა მისი თქმით მთავარია მონიტორინგის შედეგები რეალობა შეესაბამებოდეს. თუ სხვა ინფორმაციის წყაროები არ დაემთხვევა იმ რეალობას, რომელიც იქნება წარმოჩენილი ამ კომპანიის მიერ, მაშინ ასაკვირველია უნდობლობა და ეჭვი კიდევ უფრო დაამძიმებს ქართულ-რუსულ ურთიერთობებს. ეკონომიკის ექსპერტი დემურგი ორხელიძე არ გამორიცხავს შვეიცარიული ფირმის მიერ განხორციელებული ტვირთბრუნვის მონიტორინგი მხოლოდ ფორმალობა იყოს. ფორმალური მხარე ხორციელდება, შევთანხმდით იმაზეც, რომ შეთანხმების თანახმად ეს უნდა მომხდარიყო და მოხდა. თუკი ამას ჩვენ დავეყნობით და აწი აი ამის იმედით ვიქნებით, რომ ჩვენს გარეშე ვერაფერი გადაადგილდება, რა თქმა უნდა, ჩვენ დიდ ილუზიაში მოვყავთ. შვეიცარიული კომპანია რუსეთ-საქართველოს საზღვარზე ტვირთბრუნვის მონიტორინგს 1 სექტემბრიდან დაიწყებს. ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთმა ლიდერმა მეცხრე არხი ჟურნალისტ დღეს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ამ მრჩეულთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაციტაძე ჩვენი კორესპონდენტის მიერ დასმულა შეკითხვამ გააღიზიანა. ინციდენტამდე ქართული ოცნების წევრმა ზაქარია ქუცნაშვილმა კაციტაძე მიკერძოებაში დაადანაშაულა და არგუმენტად კოალიციის მიერ პროგრამა კარდაკარის ფარგლებში აღმოჩენილი უზუსტობის 25,000-იანი განაცხადი დაასახელა. ამის შემდეგ მეცხრე არხი ჟურნალისტმა სიების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარე შეკითხვით მიმართა, თუ რატომ აღმო ჩინეს კოალიციის წევრმა მათ მიერ დადებულ სიებში უზუსტავები. პასუხად კაციტადემ კორესპონდენტს უყვირა. მე კი არ უნდა მომმართოთ, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. თქვენ უნდა მიმართოთ სამოქალაქო რეესტრს. და ის ადამიანები კომისიას თხოვს. კი, კომისიაში იყო მცხეთა და დარჩება მცხეთა. სანამ თქვენ განცხადებას არ დაწერთ მცხეთის სამოქალაქო რეესტრში, რომ თბილისში მინდა რეგისტრაციაო. მაგრამ ამას როგორც მინიმუმ წიგნის საკითხვა ჭირდება. მიკროფონის ხელის ჭერის გარდა. თავრობის კუთვნილი მანქანები, ხუთიანებით სხვადასხვა სამინისტროების ბალანსზე არსებული ავტომობილების უმრავლესობა ეგრეთ წოდებული წყვილი და ძვირადღირებული სახელმწიფო ნომრებით სარგებლობს. სამინისტროს სახელწოდების შემცველი სერიისა და ხუთიანი ნომრების მქონე მანქანებს, როგორც წესი, სამინისტროებთან შეხვდებით. თითოეული მსგავსი ნომრის ღირებულება 200-დან 250 ლარამდე მერყეობს, რაც საბოლოო ჯამში ბიუჯეტს ათასობით ლარი უჯდება. არც ერთი მანქანა, რომელიც ეხება პარლამენტსაც, უზენაეს სასამართლოსაც, ყველა დანარჩენს, გადაწარმოადგენთ ოპერატიული მიზნებისა 15000 ევროზე მეტი სახელმწიფო აპარატმა არ უნდა შეიძლებოს. პრეზიდენტის განცხადებიდან არც ისე დიდი ხნის შემდეგ ათასობით ლარს სახელმწიფო ბიუჯეტიდან სამინისტროები მანქანებისთვის ძვირადღირებული ნომრების შესაძენად ხარჯავენ. ამის შესახებ ინფორმაციას ნეტგაზეთი აქვეყნებს. მასალიდან ირკვევა, რომ სამინისტროების ნაწილი ავტომანქანებისთვის ნომრებს ხუთიანით, ეგრეთ წოდებული წყვილი ნომრით და სამინისტროს სახელწოდების გამომხატველი აბრევიატურით ყიდულობს.
როდესაც რევოლუციის შემდგომ სააკაშვილმა გაატარა ბრჭყალებში ეს დიდი და ძირეული რეფორმა, რომ დაწესდა სპეციალური მოსაკრებელი აი წყვილ ნომრებზე, მან მაშინ განაცხადა, რომ აი ახლა ეს 500 თუ 700 ლარი რაც არის მოსაკრებელი შევა ბიუჯეტში და ამ თანხას მიიღებენ ჩვენი გაჭირვებული პენსიონერები. და ახლა ეს ადამიანი აი ბოლომდე იქნა დეგრადირებული, რომ პირიქით ბიუჯეტიდან იღებს პენსიონერების ფულს და ბიუჯეტიდან აღებული ფული ყიდულობს წყვილ ნომრებს. როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვა დღეს განსაკუთრებით სერიოზული პრობლემაა. მანქანა სერიული ნომრით მოჰ 003. აი აქ დგას კიდევ ერთი მანქანა სერიული ნომრით მოჰ 005. სამი ხუთიანი ჯერჯერობით ჯანდაცვის სამინისტროს ავტოფარეხში ჩვენ ვერ ვიპოვეთ, მაგრამ ვაგრძელებთ ძებნას. ლათინური აბრევიატურა მოჰ ქართულად იშიფრება როგორც ჯანმრთელობის სამინისტრო. ოფიციალური ინფორმაციით მსგავსი აბრევიატურა წყვილი ნომრით 200-დან 250 ლარამდე ღირს. მომავალ პარლამენტში ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი ძალა, რომელიც შეიტანს საქართველოს პარლამენტში წინადადებას, შეიტანს კანონპროექტს, რომლის თანახმადაც მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში სახელმწიფო ხარჯები შემცირდება 1.15%-ამდე. სახელმწიფო მოხელეებზე გაწეული ხარჯები. აი ახლა მოვედით სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან და სამი ხუთიანიც ვიპოვეთ. სამინისტროს ბალანზე არსებული ტოიოტას ზვირადღირებული ავტომობილის მხოლოდ ნომერი 250 ლარი ღირს. იმავე უწყების აბრევიატურის შემცველი სერიი და ზვირადღირებული წყვილი ნომრებით აქ MSY 100, 200 და 300 დგას. თქვენს უკან არის ავტომანქანა, რომელსაც აქვს აბრევიატურა CSCO და 007. ეს არის 17 ხარჯი, რომელსაც წევს ბიუჯეტი და წევენ ეს უწყებები იმისათვის, რათა ეგრეთ წოდებული პრესტიჟული ან მსგავსი ნომრები ჰქონდეთ. ჯერჯერობით უცნობია, როგორ უყურებენ ბიუჯეტიდან ზვირადღირებული წყვილი ან ხუთიანი ნომრების შეძენას ჯანდაცვის და სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროები. ამ საკითხზე მათ დღეს კომენტარი არ გააკეთეს. არჩილ გეგენავა ამორჩევას უცნაურ დაპირებას აძლევს. ნაციონალური მოძრაობის მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატის წინა საარჩევნო დაპირებების ჩამონათვალში დასაქმებასა და 1000 ლარიან ვაუჩერთან ერთად ავარიული სახლები წერია. ასეთივე დაპირების ნახვა ჩუღურეთის კანდიდატების მთავარი დაპირება. თუმცა მთაწმინდისა და დიდუბე ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარი კანდიდატების საარჩევნო რეკლამებზე მეხუთე დაპირებაც არის ავარიული სახლები. ალბათ მოქმედება უნდა იყოს მიწერილი, რა რა სიზარე, მარტო ეგრე ლაკონიური განცხადება არა. თუ ხალხის ნაწილისთვის ეს უბრალო გრამატიკული შეცდომაა, სხვებისთვის მართლაც იმედის მომცემი დაპირება. ავარიული სახლები არა, ავარიული ერთი სოროო იყოს, შეიძლება იქნა ჩემი საკუთარი ერქოს და ბანკს საერთოდ აღარ გავეკარები. ზოგისთვის ყველაფერი გასაგებია. შეკეთებას რა თქმა უნდა, რომ ცხოვრება რომ შეცნოს პატრონი, უნდა გააკეთებოდა. ზოგი კი ამ წარწერამ იუმორის ხასიათზე დააყენა. ავარიულ სახლებს იქნება მეტი ავარი. მეტი სარგებელი ნიშნავს მეტი ავარიულ სახლებს. არჩილ გეგენავას პიარ მენეჯერისთვის კი ეს არც ღიმილის მომგვრელი სლოგანია, არც შეცდომით დაწერილი და არც გაუგებარი. ავარიულ სახლებში იგულისხმება ავარიულ სახლების რეაბილიტაცია, აღდგენა, საჭირო შემთხვევაში ინვესტორთან შუამდგომლობა და ყველა იმ ხერხის გამოყენება, რომ ავარიული სახლები იქნას დაუბრუნდა პირველ დასახელს და იყოს გამაგრებული. ენათმეცნიერი ლევან ხუნჯილია ამ პუნქტს კონტექსტიდან ამოვარდნის უწოდებს. ჩვენ ხვდებით, რომ აქ ამ ტექსტის ავტორებს არ სურდათ ამომრჩევლებისთვის შეეთავაზებინათ, რომ ამ კონკრეტული დეპუტატის არჩევის შემთხვევაში თქვენ ვაუჩერებთან ერთად მიიღებთ აგრეთვე ავარიულ სახლებს, მაგრამ თუ ფილოლოგიურად განვიხილავთ, მხოლოდ ეს გამოდის. ხუნჯილია პოლიტიკოსებს ურჩევს, მეტი ყურადღება გამოიჩინონ თავარი გზავნილების შეთავაზებისას. თქვენ უყურებთ მე9:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. საარჩევნო ბლოკის ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების 200 კაციანი პარტიული სია პირველი ათეული დღეს კოალიციის ლიდერმა თავად წარადგინა. კვოტები ასე გადანაწილდა 50% პარტია ქართულ ოცნებას, დანარჩენი კი კოალიციაში შემავალ სხვა სუბიექტებს თითოს 10%. ოცნების ლოკომოტივი კახი კალაძე იქნება, შემდეგ მოდიან მანანა კობახიძე, ირაკლი ალასანია, დავით უსუფაშვილი, გოგი თოფაძე, გუბა სანიკიძე, ზვიად ძიძიგური, ანო კიღურაძე, დავით საგანელიძე და ირაკლი ღარიბაშვილი. ყველაზე თავმდაბალი კონსტიტუციონალისტი ვახტან ხმალაძე აღმოჩნდა, რომელიც თავად დაირჩია ბოლო მეორასე ნომერი.
კიდევ ერთი გასაიდუმლოებული ადგილი ლებარდეს შემდეგ მეცხრე ახმა უცნაური ბანაკი სამეგრელოში კურორტის ფურის მთებში გადაიღო. დასაკეთებენ დღეში სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირები უკვე ორი თვეა და არიან თუ არა ეს ის ადამიანები, რომლებზეც ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ირაკლი ალასანია საუბრობდა. ეჭვს ისიც აძლიერებს, რომ კურორტის ფურის მთებში გაშლილ ბანაკს მუდმივად დარაჯობს პოლიციის მანქანა. მესამე დღე ლოპოტის ხეობაში მიმდინარე სპეცოპერაციიდან ქართული შეარაღებული ქვედანაყოფები დაღესტნის საზღვართან ამდრომდე რჩებიან. რატომ გახდა ამ ადამიანების ლიკვიდაციის აუცილებლობა და არსებობდა თუ არა გამოსავალი? ოპერაციას თადარიგის ოფიცრები აფასებენ. მეცხრე არხმა დღეს ინტერვიუები ლოპოტის ხეობაში აყვანილ მძევლებთან და მათი ოჯახის წევრებთანაც ჩაწერა, თუმცა დეტალებს არც ერთი მათგანი არ ყვება. თვითმკვლელობები ქართულ ჯარში გორის სამხედრო ნაწილში გარდაცული ჯარისკაცის დედა ტრაგედიიდან თვენახევრის შემდეგ მისი შვილის თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავს. 18 წლის კობა მახარაშვილის სიცოცხლის ბოლო დღეებში ოჯახს სხვა ნაწილში გადაყვანას თხოვდა. ამასთან მისი მეგობარი იხსენებს, რომ კობა მახარაშვილმა დაღუპამდე ერთი თვით ადრე მას მეხუთე ქვეით ბრიგადაში შეურაცხყოფისა და აუტანელი პირობების შესახებ მოუყვა. ეს გურჯანში უკვე მეორე შემთხვევაა ბოლო ორი თვის განმავლობაში, როდესაც სამხედრო სამსახურში გაწეული ახალგაზრდა ოფიციალური ვერსიით სიცოცხლეს ჯარში თვითმკვლელობით დასრულებს, თუმცა ორივე შემთხვევაში ოჯახს თვითმკვლელობის ვერსიის არ სჯერა. უცხოეთის ამბები. მით რომნი შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი ოფიციალურად გახდა ფლორიდაში რესპუბლიკელების ყრილობაზე პრეზიდენტობის კანდიდატმა დელეგატებსა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა. მის პოლიტიკურ კარიერში ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლა იყო. რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატმა ბარაკ ობამას პრეზიდენტობის 4-წლიანი ვადის წარუმატებლობასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. And delegates, I accept your nomination for President of the United States. Am sitqobit mit romni Amerikis sheertebuli shtatebis saprezidento archevnebshi monatsileobas ofitsialurad dastakhmda. Mis kandidaturas manamde qvela shtatidan delegatebma ertkhmad dauchires mkhari. Respublikalebis prezidentobis kandidatma partiis qrilobaze sitqvit gamosvlisas kveqnis momavalze isaubra. If I'm elected president of these United States, თუ შეერთებული შტატების პრეზიდენტი გავხდები, მთელ ჩემს ენერგიას ამერიკის უკეთეს მომავალს მოვახმარ. ამას ჩვენი შვილები იმსახურებენ. ამაზეა დამოკიდებული ჩვენი ერი და ეს მსოფლიოში მშვიდობასა და თავისუფლებას ჭირდება. თქვენი დახმარებით კი მიზნის მიღწევა შესაძლებელია. მოდით ერთად დავიწყოთ მომავლის შენება ამ საღამოს. სამომავლო გეგმებზე საუბრისას მით რომნი ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში 12 მილიონ ახალ სამუშაო ადგილს დაპირდა. პრეზიდენტობის კანდიდატს მეტოქის კრიტიკაც არ დავიწყებია. I wish President Obama had succeeded because I want America to succeed. პრეზიდენტ ობამას პოლიტიკა წარუმატებელი აღმოჩნდა. მისი დაპირებების შესრულების სანაცვლოდ მოსახლეობამ იმედგაცრუება მიიღო. ეს აღარ უნდა დაუშვათ. ახლა არის მომენტი, როდესაც თქვენი დახმარებით ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია. ყრილობის დასასრულ სცენაზე კლინტისტუდის გამოჩენა გალას საღამო სიურპრიზი იყო. 82 წლის ოსკაროსანმა კინორეჟისორმა და მსახიობმა მით რომნის მხარდაჭერა საჯარო დაღუთქვა და ბარაკ ობამას თეთრი სახლიდან წასვლის აუცილებლობაზე მიანიშნა. პოლიტიკოსები ჩვენს მიერ დაქირავებული მუშაკები არიან, ამიტომაც ისინი ყოველ 4 წელიწადში ჩვენთან ხმების სათხოვნელად მოდიან. როდესაც ვიღაცა თავის საქმეს ვერ ასრულებს, იგი უნდა გაუშვათ. ვინ დაიკავებს თეთრ სახლს მომდევნო 4 წლით, ეს ამერიკელმა ამომრჩეველმა 6 ნოემბერს უნდა გადაწყვიტოს. ბოლოს ჩატარებულ სოციოლოგიურ გამოკითხვებში მით რომნი ბარაკ ობამას 2%-იანი სხვაობით უსწრებს. მაურიენ სასამართლო პროცესი ინდოეთში დააპატიმრეს გუჯერატის შტატის ყოფილი მინისტრი მაია კოდნანი, რომელსაც 2002 წლის რელიგიური დაპირისპირების დროს შეთქმულებაში მონაწილეობა და მკვლელობა ედება ბრალად. ინდოეთის ისტორიაში ყველაზე დიდ არეულობას 2500 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 2007-2009 წლებში კოდნანი გუჯერატის შტატის ქალთა და ბავშვთა საქმეთა მინისტრი იყო. მას 28 წლიანი პატიმრობა ემუქრება. მოწმეების მტკიცებით ყოფილი მინისტრი მუსულმან მოსახლეობას თავს ესხმოდა და ერთ-ერთ მათგანს საკუთარი პისტოლეტიდანაც კი ესროლა. ჩრდილო კორეელებთან სამდღიანი მოლაპარაკების შემდეგ იაპონიის დელეგაციამ პეკინი დატოვა. სწორედ ჩინეთმა უმასპინძლა ორ სახელმწიფო შორის პირველ შეხვედრას 4-წლიანი პაუზის შემდეგ. პეკინური კონსულტაციების თემა ჩრდილო კორეის მიერ გასული საუკუნის 70-იან და 90-იან წლებში გატაცებული იაპონელები იყვნენ. ფღენიანმა იაპონელები საკუთარი უშიშროების აგენტებისათვის იაპონური ენისა და კულტურის შესასწავლად გაიტაცა. ეს პრობლემა ორ მეზობელ სახელმწიფო შორის დიდი ხნის მანძილზე იყო უთანხმოებისა და დიპლომატიური დავის საგანი. მედიის ცნობით შეხვედრაზე ასევე განი
განიხილეს მეორე მსოფლიო ომის დროს კორეის ნახევარკუნძულზე დაღუპული იაპონელების სამშობლოში გადასვენების საკითხით. Osama Bin Laden-ის კვლობის შესახებ სკანდალური წიგნის ავტორს პენტაგონის სამხედრო საიდუმლო მასალის გამჟღავნებაში ადანაშაულებს. თავდაცვის უწყება მის წინააღმდეგ შესაძლოა საქმე აღძრას. წიგნის ავტორი ყოფილი ამერიკელი სპეცრაზმელია, რომელიც 2011 წლის მაისში სოფლიოს ნომერ პირველი ტერორისტის განადგურების სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. როგორც უშუალო თვითმხილველი და მონაწილე წიგში იგი ამ ოპერაციას დეტალურად აღწერს. არც ისე მარტივი დღე ასე ქვია სკანდალურ წიგს, რომლის გამოქვეყნება 11 სექტემბერსაა დაგეგმილი ავტორი მარკ ოუენის ფსევდონიმს იყენებს. High value target number one and a team of Navy SEALs found it. იაპონური მართსაჯულება ამერიკული სასამართლოს წინააღმდეგ მობილური ტელეფონების მწარმოებელ კომპანიებს შორის სამართლებრივი დავა გრძელდება და ვაშინგტონიდან ტოკიოში ინაცვლებს. ტოკიოს სასამართლომ ჩათვალა, რომ Samsung-ს არ დაურღვევია კონკურენტი კომპანიის საპატენტო უფლებები. Apple-ი Samsung-ს მობილური ტელეფონების დიზაინისა და ტექნოლოგიების პლაგიატში სდებს ბრალს. გასულ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლომ Samsung-ს Apple-ის სასარგებლოდ 1 მილიარდი დოლარი დააგისრა ჯარიმად. შინი ბათუმში ანსამბლი საზაფხულო ტურნეს მესამე კონცერტს ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართავს. მუსიკოსები მაყურებელს ბევრ სიურპრიზს და ახალ სიმღერებს პირდებიან. ერთი ხმა ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებშიც მომღერლები საქართველოს ქალაქებში მოგზაურობენ. მეცხრე არხთან პროექტის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ეს რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერი აქცია არ არის და კონცერტებით მომღერლები მოსახლეობას არჩევნებზე მისვლისაკენ მოუწოდებენ. დღესვე ბათუმის ბულვარში კონცერტის სარეკლამო ფლაიერები დარიგდა. კონცერტი ბათუმის ამფითეატრში ხვალ საღამოს 8 საათზე დაიწყება. ეს არ არის არც ერთი პოლიტიკური მხარის აგიტაციური ხასიათის აქცია, ამიტომ მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ აი ამ აქციის ფარგლებში გაერთიანდნენ, მიუხედავად პოლიტიკური მწამსისა. ის ვინც გაბედავს და წამოვა კონცერტზე, გადაწყვიტოს ერთი რამე. ამ პროექტს ქვია ერთი ხმა და ჩვენ თითოეულის ხმა გვჭირდება მუსიკალურად ამჯერად ხვალ. ძალიან შევეცდებით, ისიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ვახერხებთ იმას, რომ ამღერებთ პუბლიკას ჩვენთან ერთად და ვეუბნებთ აი ესეთი ქართული ჰანგი და მოსინჯეთ. და ბოლოს ეკაბერიძე მთავარი კითხვით დღევანდელი სტუმრის შესახებ ის თავად გვესაუბრება. საღამომშვიდობის ანათია, დღეს მთავარ კითხვას კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი უპასუხებს. როგორც ისი დღეს ცნობილი გახდა კოალიციის საარჩევნო სიები, ამას გარდა ძალიან საინტერესო განცხადება გაკეთდა გუშინ დიპლომატებთან მიმართებაში. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ, უბრალოდ უფრო ვისაუბრეთ. ეს გადაცემა არის ჩანაწერში, იმდენთ რამდენთაც ბიძინა ივანიშვილი გადიოდა თბილისიდან. ამიტომ მაყურებელს გამონაკლისის სახით ჩაწერილ გადაცემას შევთავაზებთ. მადლობა აკამ, მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე. ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ორ შაბათამდე გემშვიდობით ნახვამდის.